Դրիս արխի, ռադիոյի մեծ է, Զազա Չիթանաոստան երդատ։ Հունդը վիտ պիրդապր եթրշի դրիս արխիս պորմաչի գանորդ զոտում շողովաս, թերսմետի սատի ոծից ոտի գախլոտ։ Շեգախսենետ կի դեվերտխով խալ սապարլամենտո արջոյնը բիադա դղես թերլտղիս գանլբաշի չույն առայեցրես պոտենցույս ավրետ դա մովիս մինետ մատի մոսազրևեմի մատի շեպասևեմի դա մոլոտինի արջոյնը Մադլոբա, իմ իստիսրում գվերթովիտ պիրդապիր եթերշի, բատոնոզալ, թկեն ռոգոր ապասևթ այամցինասը արջոնը գարեմոս, դա շեմ դեկուկո վիսավորոտ իմ աստանդակավ շիրավիտու ռոգորի մոլոդինի կավտ արջոնը բիշե� թելի ամա որի թվիս գամլովը շիրաստ կուպիցալվատ կայիսնը կամպանիա, մագրամ իրցինա սարջյունու գարը մու գասխայովը ծինա արջյուն եվիս գան խասյած տեպը ուպր էտ սեն դենտո կոտ է չարևիտ դա զեծոլիտ իմ սախեն մատի պոլիտիկուրի սիմպատիևի դա պրինցիպշի հարց մալավ է նիմաստու իսի խիլվա սուրտ խելի սուպրեպաշի ու խետավատի միսարում այնց շիտաշիկ կորմաս տակրիտիկ է իծավեն դա ացխադեպները դիտքոս զադարյան իմուշավն հացալքև է բեն կարտուլ խաղստա սակարտուլոս համջավին դում թարովը դիտքոսիս արիխոս խաղխիս արջե ուլի, այս էթի կրգուլադրոնդկոտ ուծնավորի միտգոմ բաղթրած ինձիպշի մեր արմակ ուրեմսի միտորոմ ենտխովա ուրեն արը աղար դարճա ադգիլով բրիվը ադոնիզը նյուկ էրձվելի ուբյեկտուրի դամկ ուրեբելի սամոկալակո որգանիզացիա ռումոլիս դակորդեղ ոտա արջևնյուս նյուկ էրձվելոտ պատիուսնս դա դադեղ դա ուբյեկտուր դղես գորունևի են, որձ է պոլիտիկուրի ակիլյանտևի ոպոզիցիս պխարիս։ Ակիլյան գաղում դինար է, եսից կարգով դաղս ասոնս ծնասարջյունը գարեմոս։ Ասխատաշոր սերկի դեվերթի մոմենտի մի դա աղնիշները, շուտ գարեմոշի իմ միտներոս թվարճատույ տեկ ծալկով ինցիդենտ էպսը։ Ասորով մեր թուլի իրոմ ամսարջյունը գարեմոշի շուսած գրգելի է նամդուլատ ճատարդես տավի սուպալի կոնքորենտուլի արջյունևի։ Իմ տորում խարևի Հելաց ակ սաշորլը այուսուպատ գամուխատոս ակութարի ազիր գրալա պոլիտիկուր ակ կտորս ակ սծտոմա սուլը այուսուպատ մեդիա սաշորլը բեպսը ակերան գամումդինարը այս մեդիա գարեմ ուրացարունդա ծերոնդ այուշվոտ ծալ� հարշի է սաբանվետա։ Կարդամիսը չույն վիխիլ է եղթո ուդիրիս սինաստարի դասկնոր, ումոլից պինցիպշի ուզուտի ուրատ ապասեպց սինաս արջյունը ագարեմուս տա պիկրովորոմը ես դասկնը գաղթերվա գարգովլի սապուզելի
საეჭვოდ არის გაყუჩებული რუსეთი, რომლისთვისაც ნამდვილად არ არის სულ ერთი თუ რა შედეგები დადგება ამ არჩევნების შედეგად. ამიტომაც მე მოველი, რომ მათი მხრიდან იქნება გარკვეული ნაბიჯები გადადგმული, ელოდებიან უბრალოდ არჩევნების შედეგებს. რაც შეეხება მოსალოდნელ შედეგებს, თუ როგორ განთავდება არჩევნების წინი მეორე კითხვა იყო, მე ვფიქრობ, რომ მართველ პარტიას აქვს ყველა შანსი, რომ მოიპოვოს უმრავლესობა და ჩამოაყალიბოს მთავრობა. გასაგებია. ბატონო ზალ, ასევე მინდა გამოვეხმაუროთ თქვენ საჯარო განცხადებას, სადაც თქვენ თანა ინვესტირების ფონდის ყოფილ მენეჯერთან დაკავშირებით აღნიშნეთ, რომ ნაცმოძრაობას და მის პარტიულ მედიას საინფორმაციო ტყვიები უთავდებათ. კონკრეტულად ამას თუ გულისხმობთ ამ ტყვის სულ კალიბრიანობას და ზოგადად ზემოქმედებას იგივე არჩევნებთან არჩევნების მოახლოებულ პერიოდზე, როგორ ხედავთ? დიახლესოს ის ფაქტი, რომ ბაჩიაშვილი გამოიყვანეს და ალაპარაკეს ოპოზიციური ტელეარხის ერთ-ერთ გადაცემაში, ამ გადაცემაზე ერთ არ ულაპარაკებ, ყველან კარგად იცის თუ რაცას წარმოადგენს და ვთქვათ რა მიზნებსაც იმსახურებს. ეს არის სწორედ ეს ბოლო გასროლა, რაც მათი ვთქვათ საინფორმაციო კიდიდან მოხდა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. ეს ადამიანი ვინმე ბაჩიაშვილი ძიების ქვეშ იმყოფება, მისი სასამართლო მიდის და უკვე დამტკიცებულია ის, რომ მისი მენეჯერობის პერიოდში თანა ინვესტირების ფონდმა საკმაოდ სერიოზული ზარალი განიცადა, ძალიან ფინანსურ მაკინაციებს ჰქონდა ადგილი და ასთავარია მან მოპარა ბიძინა ივანიშვილის საკმაოდ აკმსხული თანხა. აქედან გამომდინარე, როგორც მოხსენებათ, ბაჩიაშვილი მოქმედებს პრინციპით, რომ საუკეთესო თავდასხმა თავდასხმამდე, ახლა როგორც ჩვენ გადაწყვიტა, საკუთარი თავი გამოაყენებინოს პოლიტიკურად ნაციონალურ მოძრაობას და მის მედია საშუალებებს, რომ იმის იმედით, რომ აი აქვს ეს ეთყობა რაღაცა, აი ხავს რომ ეკიდება, ხო იცით, სწაწაღებული, რომ იქნებდა მოხდეს ის, რაც მას უნდა რომ მოხდეს და ის რა თქმა უნდა გასუფთავო გარეთხონ და ეს ბრალდებები უკვე მოხსნათ. და რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა დღეს დღის განმავლობაში სხვა ასეთი ბოლო გასროლებიც ვიქნებოდ, მაგრამ იმდენად დისკრედიტირებული არის ეს პერსონა საერთოდ საზოგადოების თვალში, რომ არ ამგონია, რომ საზოგადოების უმრავლესობისთვის მისი სიტყვები რამეს ნიშნავდეს. იმიტომ რომ ბიზნეს რო ბრალი დასდო რამეში, შენ თვითონ უნდა იყო უბრალო და ბაჩიაშვილი უბრალო არ არის. მას ძალიან სერიოზული ბრალი აქვს დადებული სწორედ ფინანსურ მაკინაციებში და ასევე სხვა დანაშაულებში. და კიდევ ერთი კითხვა, ოზალ, თქვენი ვარაუდი როგორია პოსტსაარჩევნო პერიოდში, როგორ შიდა პოლიტიკურ პროცესებს ელოდებით? გასაგებია, რომ ეს დამოკიდებული იქნება დიდწილად ალბათ შედეგებთან. რა თქმა უნდა, შედეგებზე არის ბიმული. ხა გუში მაგალითად საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა აბსოლუტურად, ესე იგი არაკონსტიტუციური განცხადება, კიდევ ერთხელ გავიდა კონსტიტუციის ჩარჩოდან, დაკარგა ნეიტრალიტეტი და მოგვიგინდა როგორც მხარე, როდესაც განაცხადა, რომ ჩვენთვის არასებობს სხვა შედეგი გარდა ოპოზიციის გამარჯვებისა. ფაქტობრივად ეს უთხრა ხო საზოგადოებას, ანუ დარღვია პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპი და ზებამისოთ ამით ოპოზიციას მოუწოდა პრინციპში ქუჩაში გამოსვლისკენ. ხო ხა მე მგონი თავად ოპოზიციაშიც კი არიან შეგუებული, მიუხედავად იმისა, რომ საპირისპირო საუბრობენ საჯაროდ, რომ ამარჩენებს ისინი ვერ მოიგებენ და სალომე ზურაბიშვილის წინამძღოლობით სავარაუდოდ შეეცდებიან, რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ ჩიქაში ქარიშხალი დაადგილონ. და მე ეჭვი მაქვს, მინდა ითხრათ, რომ ოპოზიცია ცდილობს სალომე ზურაბიშვილს ერთჯერად ინსტრუმენტად გამოიყენონ, ანუ ათქმევინან, რომ არჩევნები გაყალბდა, იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ ის სიტყვას ქვეყნის ფარგლებს გარეთ გარკულ წრეებში ყველგან არა რაღაც გავლენდა აქვს და
ბოლომდე გამოწორონ მას ის შესაძლებლობები რაც შეიძლება გამოწორონ და ამის შემდეგ როდესაც სალომე ზურაბიშვილს უკვე ვადაც ეცურებოდა თუ ქართულმა უცნება საკონსტიტუციო უმრავლესობა აიღო მას იმპიჩმენტი დემოკრატების საერთო სალომე ზურაბიშვილი როგორც პოლიტიკური ფიგურა ხოლმე მოგონება და აქ დარჩება გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო ზაალ იმისთვის რომ გამონახეთ რო და გაგვანდეთ თქვენი მოსაზრება. Madloba, Batoliza Lanjaparidze, politikis analitikosi iqo khazze da chven ase am chartvit da mzgavsi chartvebit gamoexmavret tvaliden saarchevno dges 7-amde tu 6-amde satelefono chartva khonda stumarsas umas mezlet etershi da moisminet sva sva pozitsiebi, shepasebebi da analizit u molodini მიმდინარე წინა საარჩევნო პერიოდთან, არჩევნებთან და არჩევნების შემდგომ რეალობასთან დაკავშირებით. ყველა რესპონდენტთან ჩვენი დიალოგი ატვირთულია რადიო იმედის Facebook გვერდზე.